Москва само за тромец без отстоят майс. Савиан, адре, обзанны, вероятно, с моего пробеги, в Шицезе, с Гасмада Лаянского убит, от Хмамерши, на Бахусеве, вахтанг забирацы, вахтанг шумя, Левани да вахтанг ебер, тманец упуреб ден твалепши, ахсот туара и сина рамит, Суприс, асасрус, месаме да не отхе бодзе, гада свисасрум, утхресрум, уди партия хвашек бек нао. Როდესაც დარწმუნდნენ, რომ სამივე სახსოვს, უკან დასახევებზე არ იყო, ვერანი ვერ დაიმალებოდა და დღეს რომ მოდი შევკრათ პარტია. რაღაც აღარ მოგწონს საბჭოთა კავშირი. უნდა ყურები ცხვიტე, იმიტომ რომ შეტრომეს ვისაც არ ვიხავი, მათ ჩათვალესო ჯანდაბას, მოდი ესეც ჩავითრიოთ და ასე ჩამითრიეს აი ამ საქმიანობაში. ამიტომ ვასაათის დაგვიანებით რომ შეუერთდი დამფუძნებლებს, იმის მიხედვით წინა ღამის მეოთხე ბოთლის თვის ითვლება პარტია დაფუძნებულად, თუ მაინც დილით ნაბახუსევს ბორჯომის თანხლებით, ამის მიხედვით მე ვარ დაფუძნებელი ან არ ვარ დაფუძნებელი. პარტიას ხარ სამი დაფუძნებელი ან ოთხი დაფუძნებელი. მერე გავი არ გამოვიარე და ერთი რამდენიმე ათეული კაცი, შინაურები ახლობლები, ახლოს დღეებში გახდნენ რესპუბლიკური პარტიის თანადამფუძნებლები. Mati sakma on nacili, vrem de Respublikul Partii Sevrija, zogi aktivrija, zogi araris. Ne da levan, jer unul komitej Sevrija bi vart da, ira kveća vlešvili, da te buku rašvili, jer unul komitej Sevrija bi ali, mogled isini cagu nam deli Respublike Lebija. Mere tkvitro modi rada var kod partija, zarčeva njiho usazgo, njiho im to marto komunisturi partija, kod adzgindo da da gerkvo. Ziri tada tiko konkurencija demokratul da Respublikul Partija Šoris, ჩვენ მემარჯვენეები ვიყავით მაშინასე უფრო ხედავდით და თან კლასიკოს, ანტიკოს, ლევანს რესპუბლიკა უფრო იტაცებდა და რომი უფრო იტაცებდა ვიდრე დემოკრატია და ათენა. ამიტომ თქვა რომ რესპუბლიკა, რომ ეს საჯარო საქმეა და ერთად უნდა ვაკეთოთ და დავრქვით რესპუბლიკური პარტია რა, ვინმე გვიშლი და ამიტომ ქვია ჩვენ ერთსახელიანი პარტია რო ვართ, თორე არის მერე შეიქმნა რესპუბლიკური ფედერალური რესპუბლიკა. ეხლა პარტიებს ოფია 2 3 4 5 წიტყვიანი სახელები, იმიტომ ყველა ერთ წიტყვიანი დაკავებულია და ჩვენ მოკლედ აი ამ დასახელების პიონერებიც ვიყავით და 59 წლის განმავლობაში ვართ ეს რესპუბლიკური პარტია. ჩვენ თავიდანვე ვიყავით სტიქიური ლიბერალები, მაგრამ ძალიან კარგად ეს კი არ ვიცოდით, მაგრამ ჩვენ ვიცოდით, რომ ვიყავით ანტიკომუნისტები. Ჩვენ არ მინდოდა საქართველოს საბჭოთა კავშირში, ჩვენ მინდოდა საქართველოს დამოუკიდებლობა და ჩვენ არ გვინდოდა საბჭოთა წესწყობილება, ჩვენ გვინდოდა საკუთრება, ჩვენ მინდოდა თავისუფლება, ჩვენ მინდოდა უფლება. ამიტომ ანტიკომუნისტებიც ვიყავით და ანტიიმპერიალისტებიც ვიყავით. მაგრამ იდეოლოგიურად როგორი ვიყავით, აი სადაც ნოე ჟორდანიას დაუმთავრებია, იქ დაგვიწყია, ანუ ის დამთავრდა როგორც ის პროცესი, როგორც მემარჯვენე სოციალ-დემოკრატია საქართველოში. ჩვენ აი მემარჯვენე სოციალ-დემოკრატიიდან აქეთ გამოვიხარებ და ასე დავარქმევდი, ახლა სულ კითხულობ სამრეკლოს, ორი ნომერი გამოეცეთ 59 წელს, ესეთი სტიქიური ლიბერალიზმის ექსტები ჩანს იქა და ასე აღიწერება. ლიბერალ-კონსერვატული მიმართულების იყო ეს პარტია უკვე 80-იან წლების ბოლოდან, 90-იან წლებშიც. Საბოლოოდ ეს ჩამოყალიბდა როგორც ლიბერალური პარტია. რესპუბლიკურ პარტიაში დღეს არიან მემარცხენე ლიბერალებიც, მემარჯვენე ლიბერალებიც, სუფთაწყლის ლიბერალებიც. ლიბერალიზმი საქართველოში ქართველი ერის ინტერესების არაგაზრებულმა ადამიანებმა სალანძღავს სიტყვათ აქციას, ამ დროს ლიბერალიზმი თავისუფლება, ლიბერა თავისუფლება. Ის ლიბერალი ბურთივით მრგვალი ილია ჭავჭავაძე იყო ჩვენი პოლიტიკური წინაპარი და ჩვენ ამით ვამაყობთ. ჩვენ მისი მემკვიდრეები ვართ. ჩვენ საქართველოს დამოუკიდებლობა გვინდა და ადამიანის თავისუფლება გვინდა. ჩვენ ვიბრძოდით საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და საქართველოს მოქალაქეების თავისუფლებისთვის. დღესაც ამას ვაპირებთ. დღეს რამდენი 4 თაობის რესპუბლიკელები ვართ ერთად. ეს კარგია. რესპუბლიკელები არ ვცდილობთ, რომ ჩვენ მის დავაფუძნეთ, იმათი იყოს ეს პარტია სული. ეს პარტია არ არის ჩვენი პარტია.
მაგრამ ეს პარტია ჩვენიც არის. Ასე რომ ეს პარტია 4 თაობის არის. ყველაზე ახალგაზრდებიც არიან, ახალგაზრდა პოლიტიკოსებიც არიან, მოციფული ასაკისაც არიან და გურამ ბერიშვილიც ხავს, ეს სულ რაღაც 84-ოდე წლის არის. ყველაზე თანამედროვე ახალგაზრდა რესპუბლიკელი ლიბერალი. ესენი ვართ ჩვენ, ჩვენ ვართ იმედიანი ხალხი. Საბჭოთა კავშირის დროს ვთქვით, რომ ჩვენ გვინდა თავისუფლება და დამოუკიდებლობა. Ვინ უნდა შეგვაშინოს? Რომელმა პროფანაციამ საბჭოური პოსტსაბჭოური გამოვლინებების. Ვერავინ ვერ დაგვაშინა. Ვერც გახელისუფლებულმა პოსტსაბჭოთამ, ვერც ვერ გახელისუფლებულმა პოსტსაბჭოთამ. Ამიტომ ჩვენ ვიცით რა არის თანამშრომლობა, ჩვენ ვიცით რა არის დიალოგი. Მაგრამ ჩვენ ვიცით, როგორ დავიცვათ ჩვენი ინტერესი იმადგან, ვისაც არ ესმის რა არის თანამშრომლობა და დიალოგი. Რესპუბლიკანიზმი ნიშნავს კოალიციას, რესპუბლიკური პარტია ნიშნავს დიალოგს, სხვების აღიარებას, განსხვავებულების აღიარებას პოლიტიკაშიც, ცხოვრებაშიც, ყველა ადამიანის, ყველა აღსარებულობის, ყველა ეთნიკური წარმომავლობის, ყველა ტიპის ორიენტაციის ადამიანების თანასწორობის მიღებას, 10 უფლებების აღიარებას. ეს არის ლიბერალიზმი, რესპუბლიკანიზმი, ასე რომ ჩვენ ყველაზე უფრო მაგარი მიმწოლი მებრძოლები ვართ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და დამოუკიდებელ საქართველოში ყველაზე მაგრები ვართ თავისუფალი ადამიანების უფლებების დაცვისთვის.